საქართველო ევროპისა და აზიის გასაყარზე, კერძოდ კავკასიაში მდებარეობს. ქვეყანა ოდითგან დასავლეთისა და აღმოსავლეთის ცივილიზაციების დამაკავშირებელ ხიდს წარმოადგენდა. იგი იმუძველეს სატრანსპორტო გზაჯვარედინზე მდებარეობს, რომელიც აკავშირებს ჩრდილოეთისა და სამხრეთის, დასავლეთისა და აღმოსავლეთის ქვეყნებს. შავი ზღვის პირა მდებარეობა კი მას უდიდეს უპირატესობას ანიჭებს სამხრეთ კავკასიის სხვა სახელმწიფოებთან შედარებით. ბევრი საქართველოსადმი საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ყურადღებას მის განსაკუთრებულ გეოპოლიტიკურ მდებარეობას მიაწერს. საერთაშორისო ენერგეტიკულ პროექტებში საქართველოს მონაწილეობა ქვეყნის ტრანზიტულ შესაძლებლობებს ადასტურებს. ასევე გეოპოლიტიკურ მდებარეობას უკავშირდება საქართველოს უახლესი ისტორიის თანამდებიო სიამოვნებებიც. საქართველოს განსაკუთრებული როლი კავკასიის რეგიონში, ამ შემთხვევაში საუბარია სამხრეთ კავკასიაზე. ეს ისტორიულად იყო განპირობებული და რაღაც ისტორიულ მისიას წარმოადგენდა საქართველოსთვის. რამას მრავალი ფაქტორი განაპირობებდა. განაპირობებდა როგორც გეოპოლიტიკური ფაქტორები, ასევე კულტურული ფაქტორები, ეკონომიკური ფაქტორები განაპირობებდა. იმიტომ რომ კავკასიაში საქართველოს ეს როლი ცნობილია ჯერ კიდევ დიდი აბრეშუმის გზის პროექტის რეალიზაციის დროს. იმის გამო, რომ საქართველო სტრატეგიულად ხელსაყრელ სატრანსპორტო გეოგრაფიულ მდებარეობით ხასიათდებოდა, მისდამი ინტერესი, რასაკვირველია, ყოველთვის იყო დიდი სახელმწიფოების, იმპერიების ინტერესის სფერო. აი, ის დაპყრობები, რომელიც დაკავშირებულია საქართველოს აოხრებასთან, ისტორიის დეტალებში დამდვილად არ შევა, ხო, განპირობებული იყო სტრატეგიულ გზებზე კონტროლის დამყარებით. ქვეყანას დასავლეთიდან შავი ზღვა, ჩრდილოეთით რუსეთის ფედერაცია, სამხრეთ-აღმოსავლეთით აზერბაიჯანი, ხოლო სამხრეთით სომხეთი და თურქეთი ესაზღვრება, რაც გარკვეულ პრობლემებს ახდენს მის გეოპოლიტიკურ მდებარეობაზე. საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობა არის უმძიმესი, ძალიან რთული, იმიტომ რომ საქართველო თავისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე აღმოჩნდა იმგვარი პოლიტიკური ძალების, ასე ვთქვათ, ალყაში, რომლებიც ძირითადად არიან აგრესიულად განწყობილი. ჩვენ ჩრდილოეთიდან გვესაზღვრება რუსეთი და იცით, რომ უკვე 2012 წლიდან დაწყებული არის ევრაზიის ეკონომიკური კავშირის მშენებლობა და რუსეთს აქვს სურვილი, რომ საქართველოს და მთელი სამხრეთ კავკასია მოაქციო თავის ეკონომიკური და პოლიტიკური გავლენების ქვეშ. გარდა ამისა, ჩვენ უდიდესი საფრთხე, ასე ვთქვათ, გვემუქრება სამხრეთიდან, იმიტომ რომ სამხრეთის რეგიონში თურქეთი ცდილობს რეგიონის გეოპოლიტიკურ ლიდერად ჩამოყალიბებას და მასაც სურს, რომ მთელს რეგიონზე თავისი პოლიტიკური და ეკონომიკური გავლენები გააავრცელოს. ძალიან საინტერესოა საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობა კასპიის ზღვის გადმოსახედიდან, იმიტომ რომ შუა აზიაში უკვე ფორმირებას იწყებს, ასე ვთქვათ, ან ევრაზიული ძალები გამოიმარჯვებენ იქ, ან ჩინეთი იწყებს ეკონომიკურ ექსპანსიას. ხოლო ჩვენი გეოპოლიტიკური პარტნიორი, ჩვენი გეოპოლიტიკური კოდი არის, ასე ვთქვათ, ევროპული, ევროატლანტიკური. ევროპული და ევროატლანტიკური სივრცე კი საქართველოსგან ძალიან შორს არის და თავისი პასიური პოლიტიკიდან გამომდინარე ნაკლებად ცდილობს სამხრეთ კავკასიის გეოპოლიტიკურ პროცესებში ჩარევას. სწორედ ამიტომ საქართველო აქცენტს გეოეკონომიკური მდებარეობის გამოყენებაზე უფრო აკეთებს, ვიდრე გეოპოლიტიკურისაზე. გიორგი კვინიკაძის თქმით, საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობის რეალიზაცია იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ ის ჩამოყალიბდება რეგიონულ გეოეკონომიკურ ხაპად. ქვეყანამ უნდა იფიქროს არა მხოლოდ საკუთარი ინვესტიციების მოზიდვაზე, არამედ გაცილებით გლობალურ ინვესტიციებზე უნდა იფიქროს. უნდა იფიქროს იმაზე, რომ საქართველოს შეიქმნა ძლავრი ფინანსური ცენტრები, რომელიც პრაქტიკულად მოსახურებას მოუწევს, გაუწევს სამხრეთ კავკასიის მთელს რეგიონს, ხო? ასეთ პრეცედენტები გვაქვს ჩვენ, ხო? იგივე Coca-Cola, როგორც ტრანსნაციონალური კომპანია, დაფუძნა საქართველოში. აი, სავაჭრო ობიექტების მთელი ქსელი ყალიბდება. ეს არის სწორი მიმართულება. მიუხედავად უამრავი სირთულისა, საქართველოს გეოგრაფიული მდგომარეობა იძლევა საშუალებას შეასრულოს დამაკავშირებლის ფუნქცია მეზობელ ქვეყნებს შორის. გეოპოლიტიკურ ცენტრს, რომელიც არსებობს ჩვენი ქვეყნის ირგვლივ, ჭირდებათ ერთმანეთთან დაკავშირება, ჭირდებათ ერთმანეთთან ეკონომიკური და პოლიტიკური ურთიერთობები, ჭირდებათ, ვთქვათ, კინიგზა, რომლითაც თავიანთ სავაჭრო გზებს გახსნიან და შეეცდებიან, რომ ამ იმპერიალისტური რიტორიკიდან უფრო შემრიგებლურ ტონში გადაიყვანონ ეს გეოპოლიტიკური ურთიერთობები.